იყოს უკეთესი. რა შეიძლება არჩევნების დღეს მართლაც საერთაშორისო სხვადასხვა სადამკვირვებლო ორგანიზაციების ანგარიშებში აღნიშნულია, რომ არჩევნების დღემ ჩაია კარგად, მაგრამ ყველა ამ ანგარიში, მათ შორის მაგალითად NDI-ის ანგარიში, ოუტუ-ს ანგარიში, გუშინ იყო ევროკომისიის პრეზიდენტის ბაროზოს განცხადება, ნათქვამია, რომ პრობლემა იყო არამდენად არჩევნების დღეს, არამედ არჩევნებამდე ნაციონალური მოძრაობის ათასობით, ათიათასობით წევრის მუდმივი დაკითხვები და რა თქმა უნდა პრობლემა არის პოლიტიკური ფიგურების წინასწარ პატიმრობაში მოთავსება, რაც არ წარმოადგენს არამცდა ამაც, არამცდა